Რომელი ფუნქცია იზრდება x-ის ზრდასთან ერთად და მცირდება x-ის შემცირებასთან ერთად. იგულისხმება ძალიან შორს რომ იდის x-ი მარჯვნივაც და მარცხნივაც. Გავყვეთ თითოეულ ფუნქციას და ვნახოთ. ახლა x-ი როცა იზრდება, თავიდან კი რაღაც უცნობობებს გადის აქ f(x)-ი. მაგრამ შემდეგ რაც უფრო მარჯვნივ მივდივართ, აშკარად მით უფრო და უფრო იზრდება f(x)-იც. ესე იგი, f(x)-ი აკმაყოფილებს პირველ შეზღუდვას, ასე რომ ერთი პატარა ჩეკ გავაკეთოთ. შემდეგ j(x) რომ დავუკვირდეთ, თავიდან მცირდება, მაგრამ რაღაც დროის მერე აუცილებლად იწყებს გაზრდას. ესე იგი, x-ის ზრდასთან ერთად საბოლოო ჯამში j(x)-ის იზრდება. ამიტომ ერთი ჩეკი ამას და ax-ს თუ დავუკვირდებით, პირდაპირ ჩანს, რომ x-ის ზრდასთან ერთად ax-ი იკლებს. ამიტომ ax-ი პირველივე შეზღუდვას ვერ გადის და ეთიშება თამაშს, ასე ვთქვათ. ახლა ნახოთ პირიქით, x-ის შემცირებასთან ერთად რა მოსდის ფუნქციას. f(x)-ის შემთხვევაში თავიდან ცხადი რაღაც იმატებს, მაგრამ მერე ისევ იკლებს და მორჩა, თლიანად აგრძელებს კლებას. x-ის შემცირებასთან ერთად f(x)-იც აუცილებლად მცირდება. ამიტომ f(x)-ი ორივე შეზღუდვას გადის. და j(x) თუ დავუკვირდებით, რაც უფრო მარცხნივ მივდივართ, ისევ აგრძელებს ზრდას f(x)-ი. თავიდან მცირდება, მაგრამ საბოლოოდ ისევ იწყებს ზრდას. ესე იგი, რაც უფრო მცირდება x-ი, მაინც მით უფრო იზრდება j(x)-ი. ამიტომ j(x)-ი მეორე შეზღუდვას ვერ გადის და ესე იგი, ერთადერთი ფუნქცია, რომელიც ორივე შეზღუდვას აკმაყოფილებს, არის f(x)-ი.